გურჯაანის კულტურის ცენტრი სპექტაკლისთვის ემზადება. 18 მარტს მაყურებელს შესაძლებლობა ექნება კიდევ ერთხელ ნახოს სპექტაკლი სამი ჰალსტუხიანი და ანგელოზი. წარმოდგენა 18 საათზე დაიწყება. ბილეთების შეძენა კი გურჯაანის კულტურის ცენტრში არის შესაძლებელი. ჩვენ გვქონდა ნოემბერში პრემიერა სამი ჰალსტუხიანი და ანგელოზი, ასეთი პიესა არსებობს, ავთო ვასიმაშვილის გაკეთებული პიესაა, რომელიც დაიდგა თელავის თეატრში, ასევე თავისუფალ თეატრში. აქ ჩვენთან დადგა ლევან ხვიჩიამ და თამაშობენ რუსთაველის თეატრის მსახიობები და ჩვენი მსახიობი გიორგი ქადაგიშვილი, რომელსაც თეატრალური უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული და პროფესიონალი მსახიობია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი სპექტაკლი გამოგვივიდა. ჩვენ მაყურებელს შევთავაზეთ ალტერნატიული სივრცე, ანუ სცენაზე არის პარტერი განთავსებული და სცენაზევე, რა თქმა უნდა, მიდის სპექტაკლის თამაში, სულ ეტევა 100 ადამიანი და მინდა გითხრათ, რომ ვინც ამ სპექტაკლს დაესწრება, გელით სიახლე, ჩვენ ახალი განათება შევიძინეთ ბატონი გიორგი მაჭავარიანის დახმარებით, ახალი პარტერი გავაკეთეთ და გელით აი ამ სიახლით ჩვენ 18-ში სპექტაკლს.